შესაძლებელია თუ არა ებრაულად ცხოვრება და ებრაელების მხარდაჭერა იმავდროულად ხელოვნების სფეროში კარიერის გაგრძელება. თაობების განმავლობაში ამერიკელი ებრაელი მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ ჰოლივუდში და თეატრში, მაგრამ იშვიათად იყენებდნენ ამ პლატფორმებს ებრაული საკითხების დასაცავად. მით უმეტეს, რომ თავიანთი ნამუშევრებით აეხსნათ ან გაესვათ ხაზი ებრაულ ცხოვრებას, როგორც იმას, რაც უნდა აღინიშნოს და ნორმად იქნას მიჩნეული და არა როგორც ტრაგედიის ფონად ან ისეთ რამეთ, რაც უნდა მიეტოვებინათ იმისთვის, რომ სრულად გამხდარიყვნენ ამერიკელები. და 7 ოქტომბრის შემდეგ და ანტისემიტიზმის გაძლიერების ფონზე ებრაელების წაშლა და ისრაელის დემონიზაციის მიღება ნორმად იქცა. მაგრამ ერთი ებრაელი ხელოვანი, რომელიც ჰოლივუდში გაიზარდა, ცდილობს ამ ტენდენციის შეცვლას. ამ კვირაში Think Twice-ში ვესაუბრებით მსახიობს, ხელოვანს და პოდკასტერ ჯონა პლატს. იმაზე, რას ნიშნავს დღეს ებრაელობა. გამარჯობა და კეთილი იყოს თქვენი მობრძანება Think Twice-ში. ებრაელები ამერიკულ პოპულარულ კულტურაში საუკუნეზე მეტია ყველგან არიან. სინამდვილეში შეიძლება ითქვას, რომ მათ ასე თუ ისე ჰოლივუდი გამოიგონეს. მაგრამ იმათგან ვინც ეს გააკეთა, ან მათ შორის ვინც მათ კვალს გაჰყვა, ცოტას თუ შეიძლება ვუწოდოთ, რომ მათ თავიანთი პოპულარობა და გავლენა გამოიყენეს იმისთვის, რომ ებრაული ცხოვრების ისეთი სახე გაეპოპულარებინათ, თითქოს ეს ჩვეულებრივი ადამიანების საქმე იყო. ჰოლივუდი ასახავდა წარმატებული ებრაელების სურვილს სრულად ასიმილირებულიყვნენ, მაგრამ ასევე ისე წარმოაჩენდა მათ, ვინც ამას არ აკეთებდა, ან მაინც სურდა თავისი იდენტობისთვის მნიშვნელობა მიენიჭებინა, თითქოს ისინი ადამიანები იყვნენ, რომლებიც უნდა გამქრალიყვნენ. მაგრამ ებრაული თავისებურებისგან ეს უკან დახევა მხოლოდ პრელუდია იყო იმასთან შედარებით, რაც მოჰყვა ამერიკული მემარცხენეების მიერ ისეთი ტოქსიკური მემარცხენე თეორიების მიღებას, როგორიცაა კრიტიკული რასის თეორია, ინტერსექციონალობა და სახლებრივი კოლონიალიზმი, რომლებმაც მცდარად მონათლეს ისრაელი და ებრაელები როგორც თეთრი დამთრგუნველები, ხოლო სიონიზმი რასისტული ფაშიზმის ფორმად წარმოაჩინეს. 2023 წლის 7 ოქტომბერს ჰამასის ხელმძღვანელობით პალესტინელი არაბების ტერორისტული თავდასხმების შემდეგ ისრაელის თემებზე და შემდგომ ანტისემიტიზმის გლობალური ზრდის ფონზე ისრაელის მხარდაჭერა გაქრა. დაახშფოთება ებრაელთა სიძულვილის უპრეცედენტო ზრდაზე, ან თუნდაც 7 ოქტომბრის სისასტიკეზე, იშვიათად ისმოდა ხელოვნების სამყაროდან, მათ შორის ყველაზე გამორჩეული ებრაელებისგანაც კი. მაგრამ ამ წესის გამონაკლისებიც არსებობს და გვიხარია, რომ დღეს ერთ-ერთი მათგანი ჩვენთან ერთადაა. ჯონა პლატი მსახიობია, მომღერალი, მწერალი, რეჟისორი და პროდიუსერი, რომელიც ცნობილია ბროდვეიზე, კინოში და ტელევიზიაში მონაწილეობით. მაგრამ 7 ოქტომბრის შემდეგ მისი მთავარი პროექტი გახდა Being Jewish with Jonah Platt, მისი პოდკასტი. ჰოლივუდში გაიზარდა მამასთან, რომელიც წარმატებული პროდიუსერი იყო და ასევე აქტიურად იყო ჩართული ებრაულ ცხოვრებაში, და დედასთან, რომელიც ცნობილი ებრაული აქტივისტი და ფილანთროპი იყო. მან საკუთარ თავზე აიღო ებრაული ცხოვრების პოზიტიური იმიჯის პოპულარიზაცია და ებრაულ საზოგადოებაში მეტი კომუნიკაციისა და ერთიანობის შთაგონება. იონა პლატი, მოგესალმებით Think Twice-ში. გმადლობთ რომ მიმიწვიეთ. დიდი მადლობა რომ დრო გამონახეთ და დღეს შემოგვიერთდით. მინდა დავიწყო კითხვით. რა იყო ის, რამაც გიბიძგათ, რომ 7 ოქტომბრის შემდეგ ებრაელობაზე კონცენტრირება დაგეცვოთ? როდესაც ჩანს, რომ შემოქმედებით სფეროშიც მოღვაწე ებრაელთა უმეტესობა ან მხარს უჭერდა ისრაელზე თავდასხმას, ან უბრალოდ დუმდა. კარგი, მე დავახენები კითხვის ნიშანს თქვენი მტკიდენი მტკიცების მეორე ნაწილზე. მე ვფიქრობ, რომ შესაძლოა ისინი, ვინც ყველაზე ხმამაღლა საუბრობდნენ, თითქოს მხარს უჭერდნენ. მაგრამ ჰოლივუდში ბევრი ადამიანი ყავდა, როგორც ეკრანზე, ასევე კადრს მიღმა, რომლებიც ჩემსავით ეხლა უფრო მეტად არიან ჩართული ვიდრე ოდესმე. და ნამდვილად არ მინდა რამე დავაკლო იმ ძალიან ხმაურიან მაკაბელ ებრაელ მებრძოლებს, რომლებიც ჰოლივუდში ყავს და ამ მომენტში ყველანი წინ გამოვიდნენ. მაგრამ ჩემს თავზე რომ ვილაპარაკო, იცით ეს ჩემი ცხოვრების მომენტია უდავოდ, ჩვენი საერთო ცხოვრებისაც, თუ ებრაულ საზოგადოებაზე ვსაუბრობთ. თუ ახლა არაპირებ შენი ებრაული იდენტობის მიღებას და ამაყად თავდაჯერებულად მის დაცვას, როდის აპირებ ამას საერთოდ? ესე რომ ჩემთვის ეს ნამდვილად არჩევანი არ იყო. ეს არ ყოფილა შეგნებული გადაწყვეტილება, რომ უნდა გავაკეთო ეს თუ არა. რა შეიძლება მოხვეს ამას? ესეთი რამ საერთოდ არ ყოფილა. ეს ისაა, ვინც ვარ. ყველაფერი სასწორზე დევს. ჩვენ ვხედავთ, იცით, 7 ოქტომბერი იყო საშინელება, როგორიც არც ერთს ჩვენგან არ გვინახავს, ყოველ შემთხვევაში, ჩემს სიცოცხლეში.
და ამის წინაშე ორი გზა იყო. ვფიქრობ იცით, ზოგმა უკან დაიხია, სხვები კი ამ მომენტს შეხვდნენ. და ჩემთვის მართლა არ იყო სხვა გადაწყვეტილებება. უბრალოდ მივყევი, იცით, მახსენდება მარკ კუბანის სიტყვები, სადაც ამბობს: არ გახვე შენს ოცნებებს, მისდიე იმას, რაშიც ძალისხმევას დებ. და ეს ყოველთვის მახსოვს. და ჩემი ძალისხმევა ამ მიმართულებით მიმყავდა. უბრალოდ ჩემი ენერგია და დრო აი აქ იხარჯებოდა ბუნებრივად. და რამდენიმე თვე იმის შემდეგ, რაც ძალიან აქტიურად ვიყავი სოციალურ მედიაში და რეალურ ცხოვრებაში, 7 ოქტომბრის უშუალო შემდეგ მე მართლა მინდოდა, რომ ჩემი პროაქტიული ებრაული ადვოკატირება უფრო მეტად გამემახვილებინა. და სწორედ აქედან გაჩნდა თავად პოდკასტი Being Jewish. რა არის ჩემი ძირითადი პროაქტიული პოზიტიური გზავნილი? ანუ ჩემი ღირებულებები, რომლებსაც ნამდვილად მინდა მივყვე. არა მხოლოდ იმაზე რეაგირება, რაც ახლა ხდება, არამედ იმის გააზრება, რომ აი ყველაფერი ნელ-ნელა წყნარდება. როგორ დამოიყურება ეს მომავალში? ვმადლობთ, რომ მოусმინეთ პოდკასტს Think Twice. მიუხედავად იმისა, თუ რომელ პოდკასტ პლატფორმაზე გვისმენთ, ან თუ პირდაპირ ეთერში გვიყურებთ Facebook-ზე, X-ზე ან JNS-ის YouTube არხზე, გთხოვთ მოიწონოთ და გამოიწეროთ JNS. დააცკაპუნოთ ზარზე შეტყობინებებისთვის და დაგვიტოვოთ კარგი შეფასებები. ასევე Think Twice-ის გარდა არსებობს Jonathan Tobin Daily პოდკასტიც, სადაც კიდევ უფრო მეტ სიახლესა და ანალიზს გიზიარებთ იმ ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელთა წინაშეც დღეს ვდგავართ. ყოველდღიურ გადაცემას შეგიძლიათ იპოვოთ JNS-ის არხზე, პოდკასტების ნებისმიერ პლატფორმაზე სახელწოდებით Jonathan Tobin Daily. ეხლა კი დაუბრუნდეთ დღევანდელ გადაცემას. დიახ, ვფიქრობ სამართლიანია ვთქვათ, რომ რა თქმა უნდა, ბევრი ებრაელი იყო ხელოვნებაში, რომლებმაც ხმამაღლა ისაუბრეს და ძალიან დასაფასებელი საქმეები გააკეთეს. მაგრამ განსაკუთრებით იმ პირველ რამდენიმე იმე თვეში, კვირაში, თვეში, პირველ წელს, 23-დან 24-ში გადასვლისას, ხშირად მესმოდა მკითხველებისგან: ამ ადამიანზე რა სიტყვი? იმ ადამიანზე რა სიტყვი? აღმოვაჩინე, რომ ამას მეც ვაკეთებდი. და ყოველთვის ისეთი ადამიანი ვიყავი, რომელსაც სჯეროდა, რომ რაც უფრო ნაკლებად ვიცოდი ჩემი საყვარელი არტისტების ან სპორტსმენების პირად ცხოვრებაზე ან მათ რწმენებზე, მით უფრო ბედნიერი ვიქნებოდი. არ მინდოდა ამაში ღრმად ჩაძირვა, რადგან, იცით, ეს ზოგადად უფრო ბედნიერს არ გახდის. მართალია. არ გჭირდება ამის ცოდნა, იცით, მაგალითად, რომ თქვენი ბავშვობის სპორტული კუმირის საშინელი ლოთი იყო, ან რაღაცა მსგავსი. ან კონდეს მართლაც საშინელი, ან ისეთი შეხედულებები, რომლებიც მართლა გაშინებს. მართალია. ხელოვნების ხელოვანისგან გამიჯვნა. მართალია. მაგრამ აღმოვაჩინე, რომ სოციალურ ქსელში ამას რომ ხედავდი, მათი შეჯანჯღარღარება და მათთვის თქმა მინდოდა: ჰეი, ეს მართლა მნიშვნელოვანია, ეს ისტორიული მომენტია. გულისხმობ, მე ვიხსენებდი იმას, რაც წავიკითხე ებრაელებზე ჰოლივუდში 1930-იანი წლების ბოლოს. და მინდა ცოტა მეტი გკითხო ებრაელებისა და ხელოვნების ისტორიის შესახებ. მაგრამ მახსოვს, რომ წავიკითხე, როცა დიდი მწერალი Ben Hecht, რომელიც როგორც იცით, სუპერვარსკვლავი იყო, იმ დონეზე რამდენადაც ჰოლივუდში მწერლები სუპერვარსკვლავები იყვნენ, ცდილობდა ხალხის დაინტერესებას. და ის არ იყო ძალიან ჩართული ებრაელი, მაგრამ მან დაწერა იმაზე, რომ შემთხვევით შეხვდა ისტორიას და გააცნობიერა, როგორც თავად წერდა, რომ მისი ტომი ისრაელია და ძალიან გაბრაზდა სხვა ებრაელებზე, რომლებიც ხმას არ იღებდნენ. დავფიქრდინე და რატო არაფერს აკეთებ, რატო არ ლაპარაკობ, შენც ასე იქცეოდი. დიახ, ანუ ვფიქრობ, რაც დავინახე და რაც განსაკუთრებით გამოიკვეთა, არის ის, რაც ჰოლივუდში მოხდა 7 ოქტომბრის შემდეგ. თითქოს რამდენიმე სხვადასხვა კატეგორია. ვფიქრობ, იმედგაცრუების გრძნობა კიდევ უფრო გაამძაფრა სწორედ ამ ურთიერთობის ერთმხრივობამ. ვფიქრობ, ბევრ ადამიანს ჰქონდა განცდა, რომ ბოლო 10-20 წლის განმავლობაში სხვა ჯგუფებს ჰქონდათ მომენტები, როცა სოლიდარობა და მხარდაჭერა სჭირდებოდათ. და ჰოლივუდი მათ გვერდით იდგა, იქნებოდა ეს ებრაელები თუ არა ებრაელები. და როცა ებრაელებს დასჭირდათ დახმარება, არავინ აღმოჩნდა გვერდით. ასე რომ ვფიქრობ, ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი ნაწილი იყო. ეს იყო დაახლოებით ასე. ვაუ, მე იქ ვიყავი, როცა შენ გჭირდებოდი და ახლა შეერთოდ არ ხარ აქ. ესეთი არარსებობა მართლაც ძლიერი გრძნობოდა. და ვიცი, რომ ეს ნამდვილად იგრძნეს ინდუსტრიის შიგნით მყოფმა ადამიანებმა. იცი, ჩემთვის ყველაზე გამაღიზიანებელი ისინი კი არ იყვნენ, ვინც ისრაელის დროშებს არ აქვეყნებდნენ, არამედ ისინი, ვინც ოქტომბრის მეორე კვირაში ვერ შეძლეს ხელი მოეწერათ წერილზე, სადაც ეწერა გაათავისუფლეთ მძევლები. იცი, იმიტომ რომ ვერ ჩაერთვნენ ან რაც არ უნდა ყოფილიყო მიზეზი. აი ეს ჩემთვის ამას ვერასდროს გავიგებ.
და ჩემთვის ეს საკმაოდ მიუღებელია. მე ვფიქრობ, რაც ჩვენ დავინახეთ, ძირითადად ის იყო, რომ არ აქვს მნიშვნელობა, როგორი იყო შენი კავშირი და ჩართულობის დონე, როგორც ებრაელის. 7 ოქტომბრამდე ზოგადად. ეს განსაზღვრავდა იმ პასუხს, რომელსაც შენგან უნდა ველოდებოდით 7 ოქტომბრის შემდეგ. იმ მხრივ, როგორც ჰოლივუდის ეს ხალხი გამოეხმაურა. ამიტომ ვფიქრობ, ბევრი ჩვენგანი იმედით უყურებდა გარკვეულ ებრაელ ფიგურებს, რომლებმაც არასდროს ამოიღეს ხმა ებრაელი ხალხის დასაცავად. კარგ დღესაც კი არ ამოიღებდნენ ხმას, მაგრამ უეცრად საშინელ დღეს ველოდით რომ ამას გააკეთებდნენ და შოკში ვიყავით რომ ასე არ მოხდა. და გარკვეულწილად რა თქმა უნდა არ ვამართლებმათ, მაგრამ ცოტა ისეთი შეგრძნებაა თითქოს რას ელოდით. ეს ადამიანი ამ საზოგადოების აქტიური წევრი არ არის. ეს არის ადამიანი, რომელსაც შეიძლება უწოდო ფორმალურად ებრაელი, რომელიც ნამდვილად ებრაელია დაბადებით და კავშირით, მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში ებრაულ ტრადიციებს არ მისდევს. არაფერს აკეთებს ებრაული საქმეებისთვის, არ მისდევს ებრაულ ტრადიციებს არანაირი ფორმით. და ამ ადამიანებისგან არ უნდა გვეფიქრა, რომ ისინი 7 ოქტომბერს გვერდში დაგვიდგებოდნენ. ზოგი მხრივ სასიამოვნოდ, არ მინდა ვთქვა, რომ გაგვიკვირდა, მაგრამ ძალიან კარგი იყო იმის ნახვა, რომ ადამიანები, რომლებიც თავს ვნახეთ ის ადამიანებიც, რომლებიც აქამდე არასდროს გამოხატავდნენ ხმამაღლა თავიანთ პოზიციას, არც აპირებდნენ და არც ეხლა გამოხატავენ ხმამაღლა თავიანთ პოზიციას. და არიან ისეთებიც, რომლებიც თითქოს შუაში არიან. და სწორედ ესენი არიან ისინი. უფრო მეტად ვბრაზდები იმ ადამიანებზე, რომლებიც უფრო მეტ არიან ჩართული. შეძლებდნენ მეტის თქმას, მაგრამ პიარის სენსიტიურობის ან სხვა მიზეზების გამო არ თქვეს. და სწორედ ეს ადამიანები მაბრაზებენ. ჩემთვის ეს არ არის ისე, თითქოს ჰოლივუდი მთლიანობაში ერთნაირია, თითქოს ყველა თანაბარია. ყველამ კი არ გამიცრუა იმედი. რადგან როგორც თქვი, იცი, ვიღაცის საყვარელი მსახიობი ისედაც ცუდი მთვრალია. ზოგ ადამიანში მაინც გაგიცრუდება იმედი. ჩემთვის ყველაზე მეტად იმათში, ვისაც უკეთ იცნობდი. სხვა ადამიანებისთვისაც ყოფილხარ მოკავშირე. ეხლა კი შენი ხალხის დროა. იცი, ებრაული გალებიც გაგიცხვია. ამ საკითხში სათხარ, იმ ხალხმა მართლა გამაღიზიანა. ხო, ვფიქრობ, იცი, არახელოვან ადამიანებში არსებობს აღქმა, რომ არაპოპულარული საქმის მხარდაჭერას შეიძლება შედეგები მოხვეს. და ცხადია, ახლა ისრაელი არაპოპულარული საქმეა სამწუხაროდ, მუდურ წრეებში. და შეიძლება ამას შედეგები მოხვეს. და ვიცი, რომ ხელოვნების სხვა სფეროებშიც, მაგალითად კლასიკურ მუსიკაში, ძალიან რთული ადამიანებისთვის ისრაელის მხარდაჭერა. იმ რამდენიმე ადამიანს, ვინც ამას აკეთებს, ძალიან უარყოფით გამოხმაურებას ირებს. მაგრამ ასევე მსმენია და იცით, მაგალითად ჯენიფერ გუდვინი, ვისაც თქვენ ინტერვიუ ჩამოართვით თქვენს პოდკასტში, თქვა, რომ ეს საერთოდ არ არის სიმართლე. და ის ნამდვილად, იცით, ნამდვილად უფრო მეტად გამოხატავს თავის ებრაულ იდენტობას 7 ოქტომბრის შემდეგ. ზოგადად ესეც გსმენიათ. დიახ, ზოგადად არ არსებობს ებრაელების მხრიდან შავ სიაში შეყვანა იმ ადამიანების, ვინც ისრაელის მხარდასაჭერად საუბრობს. უბრალოდ ეს არ ხდება. ვიტყოდი, რომ რაც ხდება, ადება არის შემდეგი. ეს უფრო ზოგადი კომერციული საკითხია, გარკვეული ბრენდების ან პროექტების შემთხვევაში. შეიძლება მათ არ სურდეთ იყვნენ დაკავშირებულნი ვინმესთან, ვინც ხმამაღლა და აშკარად ამახვილებს ყურადღებას ნებისმიერ საკითხზე. ეს არ არის ებრაული ან ისრაელის საკითხი. ზოგიერთ ადამიანს უბრალოდ უნდა რომ გაყიდოს, მაგალითად, სპორტული ფეხსაცმელი. არ სურს ჰქონდეს საქმე ვინმესთან, ვინც სხვა რამეს აყენებს დღის წესრიგში, გარდა იმისა, რომ იყიდონ ეს სპორტული ფეხსაცმელი. მაგალითად, მსახიობი, რომელმაც ფიფქია ითამაშა. რაღაცა მსგავსი სიტუაციაა. იცი, ისეს დააბრალეს ფილმის ჩავარდნა, რომელიც ალბათ ისედაც ჩავარდებოდა, იმიტომ რომ მან იცი, ძალიან ხმამაღლა დაიწყო საუბარი, იცი, მემარცხენე პოზიციებზე. ხო, მაგრამ ჩემთვის აი ესეთი სიტუაცია მნიშვნელობა არ აქვს რეალურად რა თემა. თუ შენ ირჩევ რომელიმე ცხელი თემას და ამ დაძაბულობას კომერციულ პროექტზე გადმოიტან, ხალხს ეს არ უნდა. და მე ეს მესმის, იმიტომ რომ რაღაცის გატიდვას ცდილობ. ეს იგივე იქნებოდა თუ ისრაელის თემაზე ასე ხმამაღლა დაიწყებდი ლაპარაკს და სცადებდი მაგალითად სპორტული ფეხსაცმლის ან სხვა რამის გაყიდვას. მაგრამ იმ ხრივ რომ თქვათ, მე დიდი მხარდამჭერი ვარ ისრაელისა, მაგაც ვერ დავიქირავებთ. მე რაც ვხედავ, ეგ არ ხდება. და სინამდვილეში რასაც ვხედავ არის ის, რომ როგორც კი თავს გამოაჩენ და ხელს აწევ, იტყვი, ხო, მე იმ პრო-ებრაელთა შორის ვარ. აღმოაჩენ, რომ მთელ ამ სფეროში შენსიანებს პოულობ, რომლებიც ამბობენ, კარგი, შესანიშნავია, რას შევქმნით ერთად?
რა პროექტების გაკეთებას, გატიდვას და მოყოლას ვცდილობთ ახლა ყველანი სასწრაფოდ. და ამას ხედავ მთელ ინდუსტრიაში, სტუდიის ხელმძღვანელებიდან პროდიუსერებამდე, სცენარისტებიდან მსახიობებამდე. როგორც ჩანს, ყველა ვისაც ეს აინტერესებს, 7 ოქტომბრის შემდეგ ისეა გააქტიურებული, როგორც მანამდე არ იყო, გაზრდილი მნიშვნელობით და სასწრაფოობით. მოიცა, რთულია ამ ამბების მოყოლა და გადაღება ხება სხვადასხვა მიზეზის გამო, მაგრამ არა იმიტომ, რომ ვინმე შავ სიაში შეგიყვანს. არა იმიტომ, რომ თითქოს არ მოგწონს ისრაელი, არ მოგწონს ებრაელები და არ მოუყვებით თქვენს ამბავს. უფრო იმიტომ, რომ თუ რთულია ამ ამბის მოყოლა, ეს იმიტომაა, რომ გვიჭირს სწორი ადამიანის, ან სხვა საჭირო რამის პოვნა, რათა ეს ებრაული ამბავი მოუყვეთ. მაგალითად Netflix-ის სერიალი Nobody Wants This. ჩვენთვის ეს იდეალური მაგალითია იმისა, რასაც ჰოლივუდში ყველანი უნდა ცდილობდეთ. რაც ძალიან კარგია. რომანტიკული კომედია, თანამედროვე ცნობილი ვარსკვლავებით, ძალიან საინტერესო. უბრალოდ ებრაელებზეა და იმაზე, რამდენად უყვართ ებრაელებს ებრაელად ყოფნა. საოცარია, უბრალოდ სრულყოფილია. რთულდება მაშინ, როცა შენს შოუში Kristen Bell და Adam Brody არ ყავს მთავარ როლებში. ეს ბევრად უფრო რთულია. და შეიძლება გიჭირს ამ ადამიანის პოვნა, რადგან ისინი ნერვიულობენ ებრაულ პროექტში მონაწილეობაზე. აი სწორედ აქ შეიძლება შეგექმნას ასეთი პრობლემა. ანის ამბავი, რომელსაც ცდილობ მოყვე, არ მინდა თქვა, რომ ზედმეტად ებრაულია, მაგრამ უფრო ასეა, რომ როგორც გასართობი ნამუშევარი, შეიძლება საკმარისად უნივერსალურად მიმურად მიმზიდველი არ იყოს, რათა მხოლოდ მნიშვნელოვანი ებრაული ამბავი კი არა, თავისთავადაც ჰქონდეს ღირებულება. რადგან მისი წარმოება დიდ თანხებს მოითხოვს და მოგიწევს ფართო აუდიტორიის მოზიდვა, რომ თანხა დაიბრუნო, ხომ ასე? ზუსტად. ეს ბაზარია ხო ასეა. ამიტომ არ შეიძლება უბრალოდ თქვა, რომ ამ ფილმს ვაკეთებ დედამიწაზე მცხოვრებით 15 მილიონი ებრაელისთვის და მჭირდება, რომ თითოეულმა მათგანმა ნახოს, რომ თუნდაც ერთი თეთრი დავიბრუნო. ხომ ასეა? უნდა იყოს ასე. ეს მართლაც საინტერესო ისტორია. ესენი მართლაც საინტერესო პერსონაჟები არიან. და სხვათა შორის, ისინი ებრაელები არიან და ისე ლაპარაკობენ, ურთიერთობენ და ცხოვრობენ, როგორც ებრაელები. ესეთი ტიპის პროექტებია, რომლებსაც უნდა მიექცეს ყურადღება და რომლებიც კულისებში მიმდინარეობს. და ხალხი მართლაც მუშაობს მათზე. უბრალოდ, ეხლა ეს რთული საქმეა. როგორც არ უნდა იყოს, რაღაცის გაკეთება რთულია. როგორც უმეტესობას აქვს გაგონილი, ჰოლივუდის სწრაფად იცვლება. ეს ყველაფერი სხვადასხვა ფაქტორების ერთობლიობაა. მაგრამ მოკლედ რომ თქვა, მე არ მქონია ისეთი განცდა, რომ ვიღაცამ თქვას, აჰა, ეს ბიჭი ისრაელზე ლაპარაკობს, ვერ დავიქირავებთ. როგორც უკვე ვახსენე, ებრაელებს აშკარად მნიშვნელოვანი და ცენტრალური როლი ჰქონდათ ჰოლივუდის, კინოწარმოებისა და შემდეგ ტელევიზიის შექმნაში. ჩვენ შევქმნით ეს. დიახ, ზუსტად ასეა. თუმცა ჰოლივუდის მუზეუმს თავიდან ამის განხილვა არ სურდა, მაგრამ ეს გვერდზე გადავდოთ. მაგრამ ებრაული ცხოვრების გამოსახვა, როგორც გამონაკლისის, მსხვერპლის ან ასიმილაციის მოსურნე ჯგუფის გარდა, არ იყო ის, რაც ჰოლივუდის ებრაელთა უმეტესობას განსაკუთრებით აინტერესებდა ან კომფორტულად გრძნობდა თავს მის ჩვენებაში. იცით, მაშინ როცა ანტისემიტებს ყოველთვის სურდათ ჰოლივუდი ებრაულ ინსტიტუტად წარმოეჩინათ, ჰოლივუდის ებრაელები ჰოლივუდის ოქროს ხანაში ყველაფერს აკეთებდნენ, რომ ებრაელების წარმომადგენლებად არ არეკოთ, ან თუნდაც მათ დამცველებად. როგორც თქვი, როგორც ბენ ჰეკმა აღმოაჩინა 1930-იან წლებში, ცხადია, 2020-იანი წლების ჰოლივუდის სრულიად განსხვავებულია. როგორ ფიქრობთ, როგორ იმოქმედა ამ ისტორიამ გასართობ ინდუსტრიაში მოღვაწე ებრაელების რეაქციაზე 7 ოქტომბრის მოვლენებსა და ანტისემიტიზმის ახალ ტალღაზე მთელ მსოფლიოში? ფლიოში. არის თუ არა ჯერ კიდევ გარკვეული თავშეკავება გარდა საბაზრო ფაქტორებისა, ავთენტური ებრაული ისტორიის მოყოლის მიმართ? იცით, აშკარად ისინი აღარ ღელავენ იმაზე, რომ ასიმილირებულება და არ აღიქვან ისე, როგორც ვთქვათ, სტუდიების ხელმძღვანელები 30-იან წლებში. მაგრამ ფიქრობთ, რომ არსებობს გარკვეული თავშეკავება ებრაული ისტორიების მოყოლის მიმართ? დიახ, თქვენ ზუსტად ყველა ასპექტს შეეხეთ. გულისხმობ, ვფიქრობ, რასაც დღეს ვხედავთ, ეს არის 30-იანი წლებიდან მემკვიდრეობით გადმოყოლილი ეთოსი, სადაც როგორც თქვენ აღნიშნეთ, 30-იანებში და კიდევ ერთხელ თითქმის, ანუ დიახ, ასეა. ამ ხალხს არ ვამტყუნებ. მესმის, რატო შეიცვალეს იმ დროის სტუდიის ხელმძღვანელებმა თავიანთი სახელები, შმუელ გოლდფიშიდან სამუელ გოლდუინად. იცით, ეს არ იყო იმდენად, რომ ებრაელად ყოფნა საშინელებაა, რამდენადაც ის იყო. ეხლა ამერიკელი ვარ. აღმოსავლეთ ევროპიდან აქ გადმოვედი. მინდა ამ საზოგადოების ნაწილი ვიყო. ჩვენ ვქმნით ამ ამერიკულ სახეს. და იცით რა არის საინტერესო? რა თქმა უნდა, კლასიკური ჰოლივუდი ნამდვილად გაჟღენთილია ებრაული თხრობითა და მორალით. უბრალოდ ასე არ ეძახდნენ.
მათ ებრაულ ისტორიებს არ ეძახდნენ. ისევე როგორც ბევრი ებრაელი მსახიობი. ხო, იცი, რა თქმა უნდა, ყველგან იყვნენ, მაგრამ აშკარად ებრაულები არ ჩანდნენ. და ჩვეულებრივ არაებრაელებს თამაშობდნენ. იცი, ისეთები როგორიცაა პაულ მუნი, რომელიც ყველა ეთნოსის როლს ასრულებდა, გარდა იმ ებრაელისა, რაც თვითონ იყო. მაშინ ცოტა მესმის, რატომ იყო ესე? და ვფიქრობ, რასაც დღეს ხედავ არის იმ გრძნობის ნარჩენი ეფექტი, რომ უნდა ნაკლებად გამოკვეთოთ ებრაულობა და უნდა ვიყოთ უბრალოდ ამერიკელები. ჩვენ ვართ და ვფიქრობ, ეს არის ერთგვარი საფუძველი. და მე ვფიქრობ, მას შემდეგ ამას კიდევ დაემატა ეს შიში, რომელსაც არავინ ატენებს ეჭქვეშ, რომ თუ ძალიან აშკარა ვიქნებით. ისინი იტყვიან, ებრაელები ამას აკონტროლებენ და ებრაელები ამას აკეთებენ. რაზეც ჩემი პასუხი ყოველთვის არის, ისედაც ამას ამბობენ. ასე რომ, ჯობია სარგებელი მაინც მივიღოთ. იცი, ზუსტად ეს დიალოგი მქონდა ჯეისონ ალექსანდერთან ჩემს პოდკასტში. და მან დაასაბუთა, მე მოსკითხე რატო. მან თქვა, ვფიქრობ ეს შიშია და მე უთხარი, ისედაც ამას ამბობენ, რატო არ გავაკეთოთ მაშინ? და მან თქვა, ხო, იცი, ამაზე არ მიფიქრია. იცი, მგონი ეს არავის დაუყენებია კითხვის ნიშნის ქვეშ. ვფიქრობ, ბევრი რამ მემკვიდრეობით მოდის. ვფიქრობ, ეს უბრალოდ ის გზაა, როგორც ჰოლივუდი დიდი ხანია მუშაობს. არ გვინდა გამოუჩნდეთ თითქოს ჩვენ ვმართავთ ყველაფერს. რადგან ყველა ამბობს, რომ ჩვენ ვაკონტროლებთ მას. ამიტომ ნებისმიერი ძალაუფლება, რაც გვაქვს, არ უნდა გამოვიყენოთ ჩვენიანების სასარგებლოდ. უნდა დავრწმუნდეთ, რომ ყოველთვის სხვებს ვეხმარებით, რაც კარგია. სხვების დახმარება კარგია, მაგრამ ხშირად ჩვენ თვითონ არ ხვდებით იმათ შორის, ვისაც ეხმარებიან. და კიდევ ერთხელ, ვფიქრობ, მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ ჰოლივუდში ბევრი ებრაელი უკვე არ არის აქტიურად ჩართული ებრაულ ცხოვრებაში. ამიტომ, კიდევ ერთხელ, იმ ადამიანებისგან იმის მოლოდინი, რომ ისინი უხელმძღვანელებენ ებრაულ პროექტებსა და პრიორიტეტებს და გააძლიერებენ ებრაულ ხმებს, არარეალურია. ისინი ამას არ გააკეთებენ. ისინი საკუთარ თავს ამ როლში ვერ ხედავენ. მათ ეს თავიანთ პასუხისგებლობად არ მიაჩნიათ. იცით, მე არ გამიკვირდება თუ ერთ ან ორ თაობაში მათი ოჯახები სრულიად დაკარგავენ ებრაულ კავშირს. ეს არის ეგრეთ წოდებული დისტანცირებული ებრაელები. ჰოლივუდის ებრაელების დიდი ნაწილიც ასეთია. ამერიკის ებრაელების დიდი ნაწილიც, ხომ ასეა? დიახ, მეც სწორედ ამას ვაპირებდი მეთქვა, რომ ეს არის ებრაელობის ყველაზე დიდი დემოგრაფიული ნაწილი, რასაც დემოგრაფები უწოდებენ რელიგიის არ მქონე ებრაელებს. ზუსტად. ასე რომ ვქვათ, ლოს-ანჯელესში ეს მაჩვენებელი დაახლოებით 40% ან 30%-ია, როგორც მე მახსოვს. ასე რომ შეიძლება იფიქრო, რომ ჰოლივუდშიც მსგავსი პროცენტული მაჩვენებელი იქნება. ანუ ბევრი ებრაელი, როგორც ჩვენ ვსაუბრობთ, ფაქტობრივად არც კი ითვლება ებრაელად იმ გაგებით, რომ კონდეთ ებრაული პასუხისმგებლობა ან პრიორიტეტი ამ ინდუსტრიაში. ეს მე მიყვანს ჩემს შემდეგ კითხვაზე, რომელიც იცი ვფიქრობ, ერთ-ერთი უდიდესი შეხედულება თანამედროვე ებრაელობაზე იყო სინთია ოზეკის ფრაზა, რომ უნივერსალიზმი არის ებრაელების პაროქიალიზმი. და ეს არის ის, რაზეც მსურს შენთან ერთად ვისაუბრო. უნივერსალური ღირებულებების დაცვა აშკარად მნიშვნელოვანია იუდაიზმისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. მაგრამ ებრაული ცივილიზაციის ეს ასპექტი, როგორც ჩანს, ის არის, რომელსაც ამერიკელი ებრაელების უმეტესობა, რადგან ჩვენგან უმეტესობა აღზრდილია ლიბერალურ პოლიტიკურ და სოციალურ ღირებულებებზე, ყველაზე მარტივად ეჭიდება. და ეს არის საფუძველი ბევრი კარგი საქმის, რომელიც ებრაელებმა ამერიკაში და სხვაგანაც გააკეთეს, მაგრამ ამან ასევე ისიც განაპირობა, რომ საკუთარი თავის დაცვა გასჭირვებოდათ, თროებოდათ. ბევრი იმ ებრაელთაგანაც კი, რომლებიც ყველაზე ღიად აღიარებენ საკუთარ ებრაულ იდენტობას, განსაკუთრებით ხელოვნებაში, ბევრად უფრო მეტად ინტერესდებიან სხვისი თვალსაზრით ვიდისით, ვიდრე ისრაელელების ან ებრაელების პერსპექტივით. რაც ერთ მხრივ კარგია დიალოგის წახალისებისთვის, როგორც ასეთი. მაგრამ რეალურად არ ეხმარება ებრაელებს თავიანთი სახელმწიფოს დაცვაში, როდესაც ის ალყაშია და არა მხოლოდ კრიტიკას, არამედ სისხლის ცილის წამებებისა და დელეგიტიმაციის ტალღას აწყდება. მაშინაც კი 7 ოქტომბრის შემდეგ მათთვის ძალიან რთულია ებრაელების დასაცავად ისე იდგნენ, როგორც სხვა ჯგუფები იცავენ საკუთარ თავს. ეს ერთ-ერთი მიზეზია იმისა, თუ რატო იყო ებრაელი ხელოვანების რეაქცია მიმდინარე კრიზისზე. როგორც მე ვფიქრობ, ბევრი მსმენელის აზრით, ასეთი იმედგამაცრუებელი. ვფიქრობ, ეს ძალიან გონიერი შენიშვნაა და მგონია პასუხი კი არის. ვფიქრობ, ეს იუდაიზმის ძალიან ამერიკული ხასიათია. თითქოს იუდაიზმი ნიშნავს ტიკუნ ოლანოლამს, დასაწყისიდან ბოლომდე. ეს არის მთელი არსი. და რა თქმა უნდა, იუდაიზმი მხოლოდ ეს არ არის. ეს ნამდვილად იუდაიზმის მნიშვნელოვანი ასპექტია და ლამაზი ნაწილი. როგორც თქვი, ის რაც გვაქცევს ყველა საზოგადოებაში ასეთ სიცოცხლით სავსე ნაწილად, არის ის თუ როგორ ვზრუნავთ სხვებზე. გულისხმობ, ეს ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მცნებაა. ასობით სხვადასხვა ფორმით, იუდეურ ლიტურგიასა და წმინდა წერილში. იცი, იზრუნე უცხუნე უცხოზე, იზრუნე ქრივზე, იზრუნე ობოლზე, იზრუნე მტერზე, იზრუნე ამაზე. ეს უზომოდ მნიშვნელოვანია. წერტით. და ეს ყველაფერი არ არის.
სრული სურათი გჭირდება. ჩვენ ბევრად უფრო მეტნი ვართ, ვიდრე მხოლოდ ეს ერთი ღირებულება, როცა საქმე ებრაელ ხალხს ეხება. და თუ შენი მთელი განსაზღვრება იმისა, რას ნიშნავს იყო ებრაელი, არის სოციალური სამართლიანობა, მაშინ შენი რწმენა, შენი ტომი სინამდვილეში ებრაელი ხალხი არ არის. ეს არის სოციალური სამართლიანობა. და უბრალოდ თითქოს კიპას ადება ამას. ხო, ანუ ვუყურე შენს ეპიზოდს ჯეისონ ალექსანდერთან ერთად და იცი შესანიშნავია. ის ძალიან ნიჭიერია და მართლაც გამოიჩინა თავი. იცი, მთელი თავისი კარიერის განმავლობაში, ებრაული საკითხების დასაცავად ხმამაღლა ლაპარაკობდა. მაგრამ საინტერესო იყო, როცა ის ამბობდა, რომ თავიდან ერიდებოდა უბრალოდ ხმამაღლა საუბარს. იცი, ბავშვისთვის, რომელიც მძევალი იყო. იცი, მე 7 ოქტომბრის შემდეგ, საწყის პერიოდში. მაგრამ მას სურდა ბავშვებზე საუბარი ზოგადად, იცი, ან სულ მცირე, უხერხულად გრძნობდა თავს მხოლოდ ისრაელელ მსხვერპლებზე საუბრისას და არა პალესტინელ მსხვერპლებზე. და მე ვუთხარი, რომ მესმის ეს, მაგრამ ასევე ეს არ არის ის, რასაც მეორე მხარეს ვინმე გააკეთებდა. ხო, და ის არ არის ერთადერთი სტუმარი, რომელსაც მსგავსი გრძნობა გამოუთქვამს, იცი, რომ ეს გამოავლინა. ისევ, ალბათ ეს ინსტინქტი მათში თითქმის დაუკითხავად არსებობს. ეს ძლიერი სურვილი, რომ აუცილებლად უნდა გაუზიარონ, მაგალითად, ვაუ. მე აქ ტომობრივად არ ვიქცევი. მე არა, მე ებრაელებს პირველ ადგილზე არ ვაყენებ. ღმერთმა დამიფაროს, რომ მხოლოდ ებრაელებისთვის ვიყო. ზუსტად. ღმერთმა დამიფაროს, ვინმე მიფიქროს, რომ მე, ხომ იცით, ერთ რომელიმე ჯგუფს სხვებზე მეტად ვემხრობი. და მე ვგულისხმობ, ვფიქრობ, ნორმალურია, რომ ცხოვრებაში ოჯახი პირველ ადგილზე დააყენო. იცით, თუ ყველაფერი თანაბარია, რა თქმა უნდა. და ეს ნულოვანი ჯამის თამაში არ არის. იცით, შეგიძლიათ ერთ მძევალზე ვიდეო გააკეთოთ და შემდეგ რამდენიც გინდათ, სხვა ადამიანებისთვისაც გადაიღოთ ვიდეოები. მაგრამ არ უნდა იყოს. მჯერა რომ არ უნდა იკავო თავი ან ეჭვი შეგეპაროს, როცა გინდა შენი ხალხის გვერდით. დადგე მაშინ, როცა მათ ყველაზე მეტად სჭირდებათ. ფიქრობ, ამაში არავის არაფერი აქვს მოსაპატიებელი. ეს სრულიად ბუნებრივია. და კიდევ ერთხელ, როგორც თქვი, ამ კონკრეტული საკითხის მეორე მხარესაც არავის აქვს ესეთი ყოყმანი და არც სხვა ჯგუფებს აქვთ მსგავსი ყოყმანი. თქვენ არ ნახავთ აზიელ ამერიკელს, რომელიც იტყვის, ო არა, აზიელ ამერიკელებს უტევენ, არ ვიცი. უნდა თქვა თუ არა რამე, რადგან სხვა ჯგუფებზე უნდა ვიფიქრო. იფიქრებენ თუ არა, ხომ არ თქვი მათთვის საკმარისი. არა, ეს ასე არ არის. როცა ჩემზე მოდიხარ, მე ჩემს ჯგუფს დავიცავ. ეს ძალიან ბუნებრივია. არა ბუნებრივია, რომ ამის გამო თავი უნდა იმართლო. და ისევ, ეს შეიძლება იყოს ორივე ერთად. არავინ ამბობს, რომ ეს ნულოვანი ჯამის თამაშია. ეს ან მე ვარ, ან არავინ. მაგრამ ნორმალურია, რომ შენი ხალხი და შენი იდენტობა დააყენო პრიორიტეტად. ეს ბუნებრივია. ეს ვართ ჩვენ. ამაში არაფერია ცუდი. ხო. ოჯახზე რომ საუბრობთ, ჩვენ ცხოვრობთ პოლიტიკურად გაყოფილ კულტურაში. ფიქრობ, ყველა ებრაულ ოჯახს, ისევე როგორც ყველა ამერიკულ ოჯახს, აქვს თავისი დაყოფები პოლიტიკაში. ისევე როგორც ისრაელთან დაკავშირებით 7 ოქტომბრის შემდეგ მსოფლიოში. თქვენ ხართ ძალიან ცნობილი და საჯარო ადამიანების ოჯახის ნაწილი, რომლებიც თავიანთი მოსაზრებების გამოთქმაში არ იჩენენ მორიდებულობას. და იმის გარეშე რომ მინდოდეს მტკივნეულ თემაზე შეხება, თქვენი ძმა ბენი საჯაროდ სრულიად განსხვავებულ პოზიციას იკავებს ისრაელთან დაკავშირებით, ვიდრე თქვენ ან თქვენი მშობლები. ამასაც დავამატებდი. როგორ ართმევთ თავს ამ განსხვავებებს? არის თუ არა გზა, რომ ესეთ უმნიშვნელოვანეს საკითხებზე იმოქმედო ისე, რომ ურთიერთობებს ზიანი არ მიობებს, ზიანი არ მიახენო. რადგანაც თუნდაც დათანხმდეთ, რომ გარკვეულ თემებზე არ ისაუბროთ, ვფიქრობ, ყველანი ასე ვართ. ყველას ყავს ოჯახი და იცით, მადლიერების დღეს ან პასექზე, იცით რომ იქ პოლიტიკურ ზავს იცავენ. და თუ პოლიტიკური ზავი არ არის, იცით, შეიძლება პრობლემები წარმოიშვას. მაგრამ როცა არ ლაპარაკობთ იმ საკითხებზე, რომლებიც ორივესთვის მნიშვნელოვანია, ეს სიჩუმეც შეიძლება გაუგებრობამდე მიგვიყვანოს, ისევე როგორც გამათი. სრულიად გეთანხმები. ასე რომ, ვფიქრობ, ისევ შენს კითხვებზე პასუხს თითქმის თავად ვეიძლევი, რადგან ისინი ძალიან ზუსტია, ჯონათან. ძალიან ებრაულია კითხვებზე კითხვებით პასუხი. ხო, იცი, აბსოლუტურად მართალი ხარ. რაც არ უნდა იყოს, როცა ურთიერთობა გაქვს, რომელიც შენთვის მნიშვნელოვანია და არსებობს უთანხმოება ან განსხვავება, თუ გინდა რომ ეს ურთიერთობა შეინარჩუნო, ურთიერთობა პირველ ადგილზე უნდა დააყენო. და როცა ურთიერთობას პირველ ადგილზე ატენებ, ეს ნიშნავს კომუნიკაციას. ეს ნიშნავს ურთიერთობაში უთხრა. ჰეი, შენ ჩემთვის მნიშვნელოვანი ადამიანი ხარ. მინდა რაღაცაზე გულწრფელად ვისაუბრო. მინდა დავრწმუნდე, რომ ერთმანეთს სწორად უგებთ. მიყვარხარ. ეს ის საკითხია, რაზეც ვერ ვთანხმდებით, მაგრამ შენ მაინც შენ ხარ, მე მაინც მე ვარ.
შეგვიძლია ამ თემებზე ვისაუბროთ. და ვფიქრობ, უბრალოდ ამ საუბრის ჩატარება მნიშვნელოვანია. იცი, ჩემ შოუში ბევრჯერ მისაუბრია იმაზე, როგორ ვაწარმოოთ ასეთი ღრმა და ხანგრძლივი საუბრები. და ეს საუბრები უნდა იყოს ღრმა და ხანგრძლივი. ეს არ არის, იცი, ის ტიპის ურთიერთობა, რომელზეც საუბრობ. არ ეხება შენს კოლეჯის დროინდელ ოთახის მეზობელს, რომელსაც ხანდახან Twitter-ზე წერ. ეს სულ სხვა რამეა. იცი, ჩემი მთავარი კრიტერიუმი ყოველთვის ისაა, რომ თუ ამ ადამიანთან ერთად ვახშამზე არ წახვიდოდი სხვა მიზეზით, გარდა იმისა, რომ ისრაელზე ან მსგავს თემებზე იკამათოთ, ეს არ არის ის ურთიერთობა, რომელშიც ახლა უნდა ჩადო ძალისხმევა და სცადო მისი შენარჩუნება. მაგრამ თუ ეს ადამიანი ისაა, ვისთანაც მართლა გინდა ურთიერთობა და დროის გატარება, მაშინ წადი და იყავი მასთან. მიეცი საკუთარ თავს სივრცე. გამართეთ საუბარი ბარი, სადაც უსაფრთხოდ და გულწრფელად დააფიქსირებთ, რა პოზიციიდან მოდიხართ თითოეული. და როცა ამ საუბარს დაასრულებთ, აუცილებელი არ არის, რომ ერთმანეთის აზრის შეცვალოთ. ჩემი გამოცდილებით საუბრის შედეგად იშვიათად იცვლება ვინმეს აზრი, მაგრამ უკეთ იგებთ რა პოზიციიდან მოდის მეორე ადამიანი. და ეს გაძლევთ საშუალებას თქვათ, კარგი, მივხვდი. ანუ, ეს ადამიანი სულაც არ არის სრულიად შეშლილი მონსტრი. და ისინი ხედავენ, რომ მეც არ ვარ გენოციდის მომხრე მანიაკი, როგორც მათი ყველაზე დიდი შიშია. სინამდვილეში, ჩვენ უბრალოდ ადამიანები ვართ, რომლებიც სხვადასხვა მიზეზით, სხვადასხვა დასკვნამდე მივედით. ეხლა შეგვიძლია ჩვენი ცხოვრება გავაგრძელოთ. თუ მოგვინდება, სხვა დროსაც შეგვიძლია ამაზე საუბარი. არ არის აუცილებელი. ალბათ აღარ ვისაუბრებთ, რადგან ვიცით, რომ ერთმანეთთან არ ვეთანხმებით. უпростоრად, გვირჩევნია უბრალოდ ერთად ყოფნით ვისიამოვნოთ ისე, როგორც ჩვეულებრივ და შევინარჩუნოთ ეს ურთიერთობა. მაგრამ ვიცით, რომ გზა ღიაა და აღარ არის ეს დაფარული ფიქრი. ეს დაფარული დაძაბულობა, ეს დაფარული ეჭვი, რას ფიქრობს ეს ადამიანი, რას ამბობს ჩემს ზურგს უკან, რას ფიქრობს და ფიქრობს სინამდვილეში ამაზე. რადგან როცა ამას ღიად ამბობ, შეგიძლია დაასრულო ეს თემა და გააგრძელო ცხოვრება ისე, რომ აღარ აიღო ემოციური პასუხისმგებლობა იმ ადამიანის ფიქრებზე. შენ უბრალოდ პასუხისმგებელი ხარ იმ ურთიერთობის შენარჩუნებაზე, რომელიც შენთვის ძვირფას ადამიანთან გაქვს. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს არა მხოლოდ შესაძლებელია, არამედ აუცილებელიცაა ნებისმიერი სერიოზული განხეთქილების დროს ნებისმიერ ძვირფას ადამიანთან. და ეს იცი ცხოვრებას კურნავს და ამაგრებს, როცა ასე იქცევი. და ნახე კიდევ ერთხელ, აქ ერთი მნიშვნელოვანი დათქმაა, რომ ტანგოს ცეკვა ორს სჭირდება, ხომ ასეა? ესე რომ ვგულისხმობ, თუ არის ვინმე, ვინც მართლა იცი ესე დამანგრევლად წავიდა გარკვეული მიმართულებით. ისე რომ ისინი გესხმიან თავს, არ უნდათ შენთან რაიმე კავშირი გქონდეთ და საშინელებებს ამბობენ შენზე. და იცი, ეს არ გჭირდება. ასე რომ, ურთიერთობა მხოლოდ მაშინ მუშაობს, თუ ორივე ადამიანს უნდა რომ ეს ურთიერთობა არსებობდეს. და სამწუხაროდ, მე გამიმართლა რომ ამას პირადად არ შევხედრი ვარ. მაგრამ ბევრი ადამიანი მყავს, დარწმუნებული ვარ, შენს ყავს, როგორც უმეტეს ებრაელებს დღეს, რომლებსაც ან თავად აქვთ ეს გამოცდილება, ან ახლობელი ყავთ, ვისაც აქვს. საშინელი ისტორიები აქვთ საუკეთესო მეგობრებზე, რომლებიც ურთიერთობას თყვეტენ, იცი, იმიტომ რომ შენ ისრაელს უჭერ მხარს, ჩემთვის დამთავრებული ხარ, რაც ჩემთვის სამწუხაროდ წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ეს მოხდეს. ეს ძალიან სასტიკია. მაგრამ ამაზე ვერაფერს გააკეთებ. თუ ვინმე ესეთი საშინელია, ეს მათი პრობლემაა. და თავად მოუწევთ ამით ცხოვრება, თუ საერთოდ შეძლებენ. მაგრამ იმედი მაქვს, ისეთ სიტუაციაში ხარ, სადაც შენს მოწყვლადობას აჩენ და ურთიერთობას აყენებ პირველ ადგილზე, არა კამათს, არა შინაარს. ეს არ ეხება აზრის შეცვლის დღის წესრიგს. ერთადერთი მიზანია, როგორ ხედავთ ერთმანეთს და როგორ შევინარჩუნოთ კავშირი იმ ურთიერთობაში, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ზოგადად იმედი მაქვს, რომ შეძლებ ამ ურთიერთობის შენარჩუნებას. Ho, ვფიქრობ ეს ძალიან კარგი რჩევა. მგონია პრობლემა ისაა, რომ ჩვენი ზოგადი კულტურა იცი მიდის, მოძრაობს და უკვე დიდი ხანია სხვა მიმართულებით მიდის. მახსოვს, რომ რაბინებისგან მესმოდა და იცი 2016 წლის შემდეგ იმ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ იყვნენ წყვილები, რომლებიც ტრამპის მიმართ დამოკიდებულების გამო შორდებოდნენ. და ვიფიქრე, ეს ხო სიგიჟეა და არსებობს ბევრად უკეთესი მიზეზები, რაზეც დაქორწინებულ წყვილებს შეუძლიათ იკამათონ ვიდრე პოლიტიკა. მაგრამ ეს მაინც რეალობაა. და ვფიქრობ, იცი, ეს ყველა საკითხზე აისახა. მაგრამ რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც ისრაელის კულტურაში ასეთი ცენტრალური საკითხი გახდა, ვფიქრობ, ეს ხალხს ამ ნეგატიურ მიმართულებებში უბიძგებს, სადაც თითქმის გრძნობენ, რომ იმ ბანაკში თავიანთ ადგილს კარგავენ, რომელსაც ეკუთვნიან. თუ ისინი არ არიან გაბრაზებულები ნათესავებზე ან მათზე ძალიან ახლო ადამიანებზე, თუ მათ არ ეთანხმებიან.
ხო, ეს ხომ ცრუ რეალობა, არა? მაგრამ ეს არის ის, რასაც სოციალური მედია აკეთებს. ეს არის ჩვენი ცხოვრების დიდი ნაწილი ახლა. ეს ვირტუალური ან ცრუ რეალობაა. ხო, ჩემი აზრი ისაა, რომ თითქოს ჩვენ არ გვაქვს არჩევანი, როგორ ვესაუბროთ ერთმანეთს. ან რომ 2016 წლის შემდეგ და ვეთანხმები, რომ დონალდ ტრამპის აღზევება მართლაც გახსნა ეს საშინელი უზრდელობა. ისე როგორც ახლა მისავებად მიგვაჩნია ერთმანეთთან საუბარი და ერთმანეთის აღქმა. ამ ქვეყანაში და შემდეგ ძირითადად მთელ მსოფლიოში, ეს მართლაც დაიწყო ბოლო 10-15 წლის განმავლობაში. ეს ადნიშნავს, რომ ჩვენც ასე უნდა მოვიქცეთ. მხოლოდ იმიტომ, რომ ეს თითქოს ყველგანაა და სხვებსაც ვხედავთ, როგორ აკეთებენ ამას ტელევიზორში, პოლიტიკაში, სოციალურ მედიაში და ჩვენს გარშემო. ვფიქრობთ, ალბათ ეხლა ამას ვაკეთებთ. მაგრამ შეგვიძლია ავირჩიოთ, რომ ასე არ მოვიქცეთ. ზუსტად ისე, როგორც კრიტიკული აზროვნება გვაკლდება როგორც უნარი. არა ისე, რომ კრიტიკულად ფიქრის უნარი არ შეგწევს. უბრალოდ ხედავთ, რომ ბევრი ადამიანი ამას არ აკეთებს. და ისე ვაგრძელებთ, ეს არაცნობიერად ხდება, რა თქმა უნდა. მაგრამ გგონია, რომ ამაში მონაწილეობა არ გჭირდება. შემიძლია უბრალოდ ონლაინში რაღაცა წავიკითხო, ვივარაუდო, რომ ეს სწორია და ამაზე ლაპარაკი დავიწყო, ისე რომ საერთოდ არ მიფიქრია კრიტიკულად. უნდა გავაგრძელოთ ამის გამეორება და ვთქვათ, არა, აქ შეგიძლია არჩევანი გააკეთო. შეგვიძლია უბრალოდ ზრდილობიანად ვესაუბროთ ერთმანეთს. შეგვიძლია ერთმანეთს ადამიანებად შევხედოთ. ბევრად მეტი რამ გვაერთიანებს, ვიდრე გვყოფს. რაც ახლა როგორც წესი ხდება, ესა. ვპოულობთ ერთ რამეს, რაზეც არ ვთანხმდებით. თითქოს მთელი სუფრა გვაქვს წინ. ვთანხმდებით მთავარ კერძზე, ვთანხმდებით დესერტზე, ვთანხმდებით მახნდებით მადას. ასე რომ გვერდით კერძში ერთ ბარდაზე ვერ ვთანხმდებით და მთელ სუფრას ამ ბარდაზე ვამახვილებთ ყურადღებას. და თუ ამ ბარდაზე ვერ შევთანხმდით, ჩემთვის აღარ არსებობ. და ეს ნამდვილად არ არის კარგი სუფრის მოთხოვის გზა. და თითქოს ამით ჩვენს პასუხისმგებლობას ვთმობთ. მაშინ როცა შეგვიძლია უფრო პატივისცემით და პოზიტიურად მოვიქცეთ. ესე რომ სინამდვილეში რაღაც კარგს ვქმით. სწორედ ამის საპირისპიროდ, როცა უბრალოდ დინებას მიუყვებით და ყველაფერს ვუშვებთ, რომ სიძულვილის ენასა და დაპირისპირებაში, პოლარიზაციაში გადაიზარდოს. აქ შეგვიძლია არჩევანი გავაკეთოთ. ეს ჩვენი არჩევანია. ბუნების კანონი არ არის, რომ ადამიანები აუცილებლად უნდა იყვნენ დაპირისპირებულები და ერთმანეთის ძულდეთ საკუთარ ბანაკებში. ამას არავინ ამბობს. ასე არ უნდა იყოს. ხო, ესე ვითარდებოდა კულტურა. ვიცი, ადრე დებატების პროგრამა მიმყავდა ჩემს ძველ მეგობარ ჯეი გოლბერგთან ერთად, რომელიც დიდი ხნის განმავლობაში იყო ფორვარდის რედაქტორი. ჩვენ მარცხენა-მარჯვენა დებატებს მართავდით. მაგრამ მთავარი იდეა ის იყო, რომ ჩვენ ძველი მეგობრები ვიყავით. შეგვეძლო ზრდილობიანად ველაპარაკა და ამ დებატებს მთელ ჩრდილოეთ ამერიკაში ვმართავდით. მათ შორის მგონი იერშუში, სადაც რაბი ვოლპე იყო. ხშირად გქონდა ასეთი შემთხვევები, მაგრამ საინტერესო ის იყო, რომ ჩვენ ვდაობდით ისრაელზე და სხვა მრავალ საკითხზე. და ბოლოს ჩვენ ვახსენებდით ხალხს, რომ მათ უფრო მეტი საერთო ჰქონდათ, ვიდრე ის, რაც მათ ყოფდა. მაგრამ ხშირად აუდიტორიის რეაქცია იყო ასეთი. თქვენ ბიჭებო, სინამდვილეში დიდად არ ეწინააღმდეგებით ერთმანეთს. და იცით, ჩვენ პასუხობდით, მაგრამ უსმენდით კი? ჩვენ მხოლოდ ვეწინააღმდეგებოდით ერთმანეთს, მაგრამ ისინი ტონს რეაგირებდნენ. ჩვენ ერთმანეთს არ ვუყვიროდით, ერთმანეთს ვიცინოდით. ხანდახან ერთმანეთს ვეხუმრებოდით, მაგრამ პატივისცემით ვსაუბრობდით. და ისინი ისე იყვნენ გაცურდნილები, რომ ეგონათ თუ ასე იქცევით, სინამდვილეში ერთმანეთს არ ეთანხმებით. სწორია, ზუსტად ასეა. ეს კუნთია, რომლის ამუშავებაც გვავიწყდება, მაგრამ გვაქვს. ეს შესაძლებლობა გვაქვს. ყოველთვის გქონდა ეს. უბრალოდ როგორც შენ ამბობ, კულტურა გვაძლევს ნებართვას, რომ ეს კუნთი ატროფირდეს. ამიტომ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი თანამეგობრების, მამაკაცებისა და ქალების წახალისება, რომ ეს კუნთი აამუშაონ. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს სასიამოვნოა ან სწორი საქციელია. ეს ყველასთვის უკეთესია. მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან პოზიტიური გამოცდილებაა. არანაირი უარყოფითი მხარე არ აქვს. არანაირი უარყოფითი მხარე არ არსებობს. არა, არ არსებობს, მაგრამ ვიტყოდი, რომ არც ისეთი დიდი ბაზარია დარჩენილი თუნდაც ებრაულ საზოგადოებაში ესეთი დებატებისთვის, როგორც ჩვენ აღმოვაჩინეთ. არ ვიცი, ეხლა ხან კარგი დებატი ვნახე. ვფიქრობ, ბევრი ადამიანი უყურებდა დარო ჰორნისა და დებორა ლიპშტატის დებატს. საპირის დებატმაც დიდი გამოხმაურება მიიღო. ხო, არა, უბრალოდ ვამბობ, რომ შეუძლებელი არ არის, მაგრამ ჩემი გამოცდილებით თითქოს ცოტა ნაკლები სურვილია ამის მიმართ, ვიდრე ადრე იყო. უბრალოდ იმიტომ, რომ ხალხი ყველაფერზე ძალიან გაბრაზებულია.
მაგრამ ასევე იცი, ეს მიმიყვანს ჩემ შემდეგ კითხვაზე, რაც არის ის, რომ ერთი რამა, როცა ვსაუბრობთ ურთიერთობებისა და ოჯახის პრიორიტეტად დაყენებაზე, როცა საქმე ოჯახ-ხახმე უთანხმოებებს ეხება. მაგრამ სად ვავლებს ვარს, როგორც საზოგადოება? შენ არაერთხელ გითქვამს ჩართულობის მნიშვნელობაზე. მაგრამ პასუხი შეიძლება იყოს ის, რომ თუ ერთადერთი რაზეც ვდგავართ არის ჩართულობა, მაშინ ჩვენ რეალურად იცი ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არაფერზე არ ვდგავართ. სად უნდა გავავლოთ ზღვარი, როგორც საზოგადოებამ? რადგან თუ რამე ვისწავლე ჩემი ჟურნალისტური კარიერის განმავლობაში, ეს არის ის, რომ ყველას სურს ზღვარი გაავლოს. უბრალოდ ისინი ვერ თანხმდებიან, სად უნდა გავიდეს ეს ზღვარი. ეს არის ეს აშკარად ფართო კითხვა. მე ვფიქრობ, რომ მაშინაც კი თუ ხაზები გავლებულია და რა თქმა უნდა, როგორც თქვენ ამბობთ, რაღაცისთვის ყველგან არის ხაზი. კარი ყოველთვის ღია უნდა დარჩეს. ასე რომ მინდა ეს ვთქვა. ჩვენ ყოველთვის უნდა მივცეთ გამოსავალი. ყოველთვის უნდა იყოს გამოსავალი. თუ და როცა მზად იქნები აზრის შესაცვლელად, ჩვენი კარი ღიაა. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ არ ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად ნიშნავს, რომ საზღვარი არ არსებობს. ყველა ყოველთვის მისასალმებელია. ველთვის მისასალმებელია. ფიქრობ და სინამდვილეში ამაზე მისაუბრია კიდეც, მაგალითად, მოგცემთ ებრაული ორგანიზაციული გარემოდან. ეს კითხვა წამოიჭრა. მე ვიყავი რამდენიმე ებრაული ორგანიზაციის ლიდერთან ერთად. სად უნდა გავავლოთ ხაზი ანტიციონისტი ადამიანების ებრაულ ორგანიზაციებში მუშაობის საკითხში? და მე პირადად ვიგრძენი, რომ სრულიად გაქვთ უფლება გაავლოთ ხაზი. თუ თქვენ ხართ ებრაული ორგანიზაცია, რომლის მისია ასე თუ ისე იცით ებრაელი ხალხის განვითარებაა, ან იუდაიზმის რომელიმე ასპექტის მხარდაჭერა, ან ებრაელი ხალხის მხარდაჭერა. თქვათ, რომ თუ თქვენ რაიმე ფორმით ეწინააღმდეგებით ებრაული სამშობლოს არსებობას, ეს ორგანიზაცია თქვენთვის არ არის. ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. იმუშავეთ სხვა ადგილას, რომელიც შეიძლება თქვენთვის იყოს. როცა აზრს შეიცვლით, ჩვენ გვაქვს სამუშაო. მოდით მსახურებაზე. შვენიერია. მაგრამ იცით, აქ მუშაობა არ გჭირდებათ. და ვფიქრობ, ეს სრულიად კოშერია. ეს სრულიად ნორმალურია. ვფიქრობ, ასეთი ხაზები აუცილებლად უნდა გავავლოთ. და თქვენ სინაგოგაში თუ იცით, ეს საზღვრები თავისით გარკვეულწილად გამოიკვეთება. იცით, თუ ჩვენ, თუ მე იმ სინაგოგაში ვარ, სადაც ვლოცულობთ ისრაელის სახელმწიფოსთვის და ყოველ შაბათ-კვირას ვლოცულობთ ისრაელის ჯარისკაცებისთვის, თუ თქვენ ის ადამიანი ხართ, ვინც ამას უხერხულს ხდის, ან ეს გაწუხებთ, თქვენ თვითონ გაავლებთ ხაზს. გინდათ დარჩეთ თუ არა. სინაგოგა არასდროს გეტყვით, რომ წახვიდეთ. კარი ყოველთვის ღიაა, მაგრამ თუ თქვენ ან სუმცირე ესე უნდა იყოს. სუმცირე ასე უნდა იყოს. მაგრამ შენ თვითონ გადაწყვიტავ. მე აქ აღარ შემიძლია ყოფნა. ეს ჩემი ღირებულებები არ არის და შენ საზღვარს გაავლებ. და თუ ეს შენთვის არ არის, მაშინ შეგიძლია მშვიდობით წახვიდე, სხვაგან წახვიდე. თუ გადაიფიქრებ, აქ იქნება. ჩემთვის ეს არის დამოკიდებულება. თუ გადაიფიქრებ, ჩვენ აქ ვართ. მაგრამ თუ შენთვის რაღაც ისეთი მნიშვნელოვანია, რაც ეწინააღმდეგება იმას, რაც ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, შეიძლება ეს ადგილი შენთვის არ იყოს. დიახ, ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რადგან ყველაფერი სადავოა, თუნდაც ისეთ მრავალფეროვან საზოგადოებაში, როგორიც ებრაელები არიან. იცი, ადვილია თქვათ, რომ შეგვიძლია ყველა არ ვეთანხმებოდეთ, მაგალითად, როგორი უნდა იყოს საგადასახადო განაკვეთები. მაგრამ, როცა საქმე ეხება ერთადერთი ებრაული სახელმწიფოს განადგურებას პლანეტაზე, სადაც მსოფლიოს ებრაელების ნახევარი ცხოვრობს, ამის სადავოდ მიჩნევა. იცი, შემიძლია გითხრა, რომ თითქმის ყველაფერზე მზად ვარ ვიკამათო, მაგრამ ამაზე კამათი არ მინდა. დიახ, გეთანხმები. და ჩემი შენიშვნაა, რომ ვფიქრობ, განსაკუთრებით ახალგაზრდა ებრაელებთან მნიშვნელოვანია, რომ ამ სივრცეებში ადგილი იყოს. საუბრისთვის, კითხვების დასასმელად და შეპასუხებისთვის. ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან თუ ამ სივრცეს არ შევქმნით, ფაქტობრივად ბინარულობას ვქმნით, სადაც თითქოს ან ისრაელი გიყვარს და თუ ისრაელი არ გიყვარს, ეს ნიშნავს, რომ თითქოს მეორე მხარეს ხარ, რაც ნიშნავს, რომ თითქოს ისრაელის სიძულვილის მხარეს აღმოჩნდები, მიუხედავად იმისა, რეალურად გძულს თუ არა. და ჩვენ არ გვინდა, რომ ესეთი დაყოფა შევქმნათ. არ გვინდა, რომ ყველაფერი ან არაფერი იყოს. ან ყველაფერში ეთანხმები. მიყვარს ისრაელის სახელმწიფო, რაც არ უნდა ნიშნავდეს ეს ჩემი რაბისთვის, იგივეა ჩემთვისაც, ან საერთოდ აღარ ვარ აქ. უნდა გქონდეს რაღაცა საშუალო გზა, სადაც ადამიანს შეუძლია მოვიდეს და თქვას, რაღაცაში თავს უხერხულად ვგრძნობ. ეს იმიტომ, რომ ვიცით, ადამიანები ყოველდღიურად იღებენ ანტიისრაელურ ხმაურს ყველგან, განსაკუთრებით ახალგაზრდები. ეს ყველგანაა სოციალურ მედიაში, სკოლებში, მათ მეგობრებში. და თუ არ მივცემთ მათ საშუალებას, რომ შემოვიდნენ, შეცდნენ ან კითხვები დასვან,
მათ დავკარგავთ. და ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია რომ შევქმნათ ესეთი სივრცე. და სამართლიანობისთვის უნდა ითქვას რომ ასეთები უფროსებიც არიან. ზრდასრულები, რომლებიც იცით, განათლება არ მიუღიათ და ეხლა იღებენ მას. ისინი განათლებას იღებენ იმავე დროს, როცა მათი შვილები და იგივე ინფორმაციას იღებენ. უნდა უზრუნველყოთ, რომ მათ კონდეთ სივრცე, სადაც თავიანთ შეშფოთებას გამოხატავენ. მაგრამ დღის ბოლოს მგონი ორი მთავარი ხაზი არსებობს. ერთი ისაა, უნდა არსებობდეს თუ არა ისრაელი. ჩემთვის ეს საკმაოდ ნათელი და უსაფრთხო ხაზია. შეგვიძლია ვიკამათოთ, იცით, პოლიტიკაზე. როგორც ვამბობ, ისრაელს ისე ყოველდღე არავინ აკრიტიკებს, როგორც თავად ისრაელები. სრულიად სწორია. ამაში პრობლემა არ გვაქვს. მაგრამ იცით, უნდა შევთანხმდეთ, რომ ვფიქრობთ, ებრაელებს უნდა შეეძლოთ საკუთარი თავის მართვა და ეს არის ერთადერთი ადგილი დედამიწაზე, რომელსაც ჩვენ ყველანი უკავშირდებით. და რომ არსებობს. რომ არსებობს გარკვეული ისევ ორგანიზაციული საკითხები, სადაც ეს უბრალოდ მიზანშეწონილი არ არის. თუ ჩემი მისიის განცხადება ეს არის. იცი, ჩვენ აქ ისრაელის შესახებ საგანმანათლებლო საქმიანობას ვეწევით და ვაწყობთ საქველმოქმედო ღონისძიებებს, რომ ფული შევაგროვოთ ისრაელში ერთ-ერთი კიბუცისთვის. და თუ ეს შენი საქმე არ არის, მაშინ შეიძლება ეს ადგილი უბრალოდ შენთვის არ იყოს. და არ გვჭირდება დებატები იმაზე, უნდა ვაგროვებდეთ თუ ავებდეთ თუ არა ფულს კიბუცისთვის. ბერი, თუ ეს ასე ძალიან გაწუხებს, ეს ადგილი შენთვის არ არის. ჰო, ვფიქრობ ეს მართალია. და გულწრფელად რო თქვა, მგონია რომ იცი, ისრაელი იყოს თუ არა, ისრაელი ეხლა ერთადერთი საკითხია, რაც არსებობს. იცი, კითხვები იმის შესახებ სად უნდა იყოს საზღვარი. იცი, ყველა ის საკითხი, რაც 20 ან 30 წლის წინ მართლა მნიშვნელოვანი იყო, ვფიქრობ, ეხლა უკვე აღარ არის აქტუალური. და მით უმეტეს 7 ოქტომბრის შემდეგ. საინტერესოა, მაინტერესებს, რატო ფიქრობ ასე? ესე იმიტომ ვფიქრობ, რომ ბოლო 30 წლის განმავლობაში ამ დებატების ნაწილი ვიყავი. უნდა არსებობდეს თუ არა ისრაელი. ვფიქრობ, ეს არის ერთადერთი რეალური საკითხი ამჟამად. იმიტომ რომ ვფიქრობ, დიდი ხნის განმავლობაში ებრაული საზოგადოებისათვის ისრაელი თავად ძალიან დაყოფილი იყო, იცით, მშვიდობის პროცესის პოლიტიკასთან დაკავშირებით. და ეს ასახული იყო აქ შეერთებულ შტატებში მიმდინარე დისკუსიაში. მაგრამ ეხლა ამაზე აღარ ვსაუბრობთ. ეხლა ვსაუბრობთ ბევრად უფრო ფუნდამენტურ რამეზე. იცით, ანტიციონიზმი არ იყო ისეთი რამ, რაც ვთქვათ, განიხილებოდა ან ნორმად ითვლებოდა. მაგალითად, New York Times-ის სარედაქციო გვერდებზე, იცით, 20 ან 30 წლის წინ ეს არ იყო ნორმა. ეხლა კი ეს ძალიან ნორმალურია. ეს არის ის, რაც ხდება. ეს არის არგუმენტის არსი დიდწილად. და ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთადერთი რამ, რაზეც უნდა ვიყოთ კონცენტრირებულები. ანუ, იცით, იმიტომ რომ აქ ვართ ეხლა, აქამდე მიგვიყვანა მოვლენებმა. ჩემი ხედვა ცოტა განსხვავებულია. მაგალითად, თუ New York Times-ის თქვენს მაგალითს ავიღებთ. იცით, როცა ისინი ანტიციონიზმზე საუბრობენ, ორ რამეს ვხედავ. ერთი ისაა, რომ ამას ფაქტობრივად სიძულვილის მოძრაობა დაღვიქვა. და რეალურად არ ხდება რაიმე მნიშვნელოვანი ინტელექტუალური დებატი ან დისკურსი. ეს იცით, ეს არის ცილის წამებაზე დაფუძნებული ებრაელთა სიძულვილი. როგორც გასულ საუკუნეში ვნახეთ, ამას საბჭოელები აკეთებდნენ. ან ეს არის სიონიზმის არასწორი განსაზღვრა. თითქოს ის ნიშნავს ბინიამინ ნეთანიაჰუს მემარჯვენე მთავრობის მმართველობის სტილს და მთელი ისრაელის ამასთან გაიგივებას. ინგზით რომ ჯერა თუ თიც დავკრავდით და სრულიად განსხვავებული მთავრობა იქნებოდა, რომელიც სრულიად სხვაგვარად იმოქმედებდა. ვფიქრობ, საუბრის ხასიათი შეიცვლებოდა. ვფიქრობ, შეიცვლებოდა განწყობაც? არაუცილებლად, მაგრამ ვფიქრობ, საუბრის ხასიათი ნამდვილად შეიცვლებოდა. თუ არ გექნებოდათ საქმე მთავრობასთან, რომელსაც აღიქვამდნენ, სულ მცირე, როგორც ისეთ ხელისუფლებას, რომელიც ან უშვებს, ან მხარს უჭერს დასახლებულთა ძალადობას, ან აქვს ამბიცია აიღოს კონტროლი ღაზაზე, ლიბანზე და დასავლეთ სანაპიროზე. ეს არის ამჟამინდელი მთავრობის აღქმა, სულ მცირე. ამიტომ ვფიქრობ, რომ შესაძლოა დისკურსის დონეზე რაღაცები შეიცვალოს. თუ წელს მოგვიანებით მთავრობა შეიცვლება, მაგრამ ვნახოთ. მე ამას შეგეწინააღმდეგებოდით ამ საკითხზე, რადგან არ ვფიქრობ, რომ არსებობს რაიმე წარმოსადგენი მთავრობა, რომელიც წელს შეიძლება აერჩიონ. და ცხადია, იცით, ისრაელელები ძალიან გაყოფილები არიან ნეთანიაჰუს მიმართ, მაგრამ ომის საკითხში ისინი არ არიან გაყოფილები. ისინი ნამდვილად არ არიან გაყოფილები ომთან დაკავშირებით, იცით, ირანის წინააღმდეგ ომზეც ან ჰამასის წინააღმდეგ ომზეც. კომიცით.
და ბოლოს თუ ნეთანიაჰუ ამდენი წლის განმავლობაში ხელისუფლებაში იყო, ხომ იცით, მან ამდენი არჩევნები მოიგო. ეს იმიტომ არაა, რომ იცით, ეს არ არის შეთქმულება. ეს იმიტომაა, რომ მეორე მხარემ თითქოს არგუმენტები გამოელი. და იცით, თუ ეს ბენეტი არ არის და იაირ ლაპიდია, ხომ იცით, მათი პოლიტიკა უნთან დაკავშირებით დიდად განსხვავებული არ იქნება. და ვფიქრობ, თუ ბევრ ადამიანს ჩაუღრმავდებით უბრალოდ, მაგალითად ავიღებ New York Times. ვარაუდობ, ვინ მოიგო ახლახან პულიცერის პრემია. შეგიძლიათ გადახედოთ მათი მწერლების სიას, მათი იდეების რედაქტორს, რომელმაც ახლახან დაწერა ეს გიჟური წიგნის რეცენზია ბუნდზე დაწერილ წიგნზე. იცით, ძირითადად ამბობენ, რომ ვინც ფიქრობს, რომ სიონიზმი რთულია, რომ ისრაელი ებრაული იდენტობის განუყოფელი ნაწილია, ის, იცით, გიჟია. მე არ ფიქრობ, რომ ისინი ასე არიან. ისინი კეთილგანწყობილად არ შეხედავენ არც ერთ მთავრობას, რომელიც შეიძლება ისრაელში აირჩიონ. კარგი, ანუ ის ბოლო ნაწილი, რაც ახლა თქვით, ეხება იმას, რაც პირველად თქვი. და ეს ჩემთვის უბრალოდ ებრაელთა სიძულვილის კიდევ ერთი ფორმაა. თუ მეუბნებით, რომ ეს წარმოუდგენელია. ეს ებრაელთა სიძულვილის ფორმაა, რომელიც ნამდვილად არ ჩანდა New York Times-ის სარედაქციო გვერდზე. იცით, იმ დროს, როცა ლიბერალები კონსერვატორებს ედავებოდნენ, მაგალითად ენტონი ლუისის მსგავსი ადამიანი, ახლა ის ამ ხალხმა ჩაანაცვლა. ხო, ეს არ არის კარგი. ანუ ეს იცი, ანტიციონიზმი. ჩვენ არ ვიყავით მზად ამ კონკრეტული ებრაელთა სიძულვილის ფორმასთან გასამკლავებლად. ჩვენ როგორც საზოგადოებას, როგორც ებრაულ საზოგადოებას, არ გვასწავლეს, როგორ მუშაობს ეს, სუშაობს ეს. როგორ უნდა ვიცნოთ. ანუ ჩვენ, მე არა. მე ნამდვილად არ ვარ პირველი ადამიანი, ვინც ამას ამბობს, მაგრამ იცი, ჩვენ მთელი ჩვენი დრო და რესურსის სწავლებას დაუთმეთ. ებრაელების სიძულვილი ნიშნავს ჰოლოკოსტს, ხო გესმის? აი ესე გამოიყურება ეს. სწორედ ეს არის. მე ვიცი როგორ უნდა ვიცნო ნაცისტი. და თუ შენ არ ხარ ნაცისტი, არ ვიცი როგორ უნდა გავიგო. ებრაელების მძულ ხარ თუ არა. და ჩვენ არ დაგვიფარჯავს დრო, ფული და რესურსების სწავლებისთვის. მაგალითად, საბჭოთა ანტისემიტიზმი, ანტიციონიზმი და როგორ გამოიყურებოდა ეს და როგორ გამოიყენეს თავად ებრაელები საბჭოთა რუსეთში საკუთარი ინსტიტუტების დასაშლელად. და ჩვენ არ გვაქვს ეს ნაცნობობა. არ გვაქვს ეს ნიმუშების ამოცნობა. ამიტომ ეს ახლა ხდება სოციალურ ნორმებში, რაც ხშირად იძლევა საშუალებას ებრაელთა სიძულვილს იმოქმედოს. და ჩვენ ახლა ვცდილობთ დავეციოთ მოვლენებს. ფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ნებამომეცი ცოტა ხნით ისევ ფილმებზე გადავიდე, ან სულაც რაღაც ფილმთან დაკავშირებულ კითხვაზე 2024 წელს. თქვენ იყავით ებრაელი შემოქმედების ჯგუფის ნაწილი, რომლებმაც წერილი მისცერეს კინოაკადემიას და გააპროტესტეს მაშინ ახალი წესები ოსკარის შესახებ. ინკლუზიის საკითხთან დაკავშირებით ითხოვდით, რომ ებრაელებიც ჩაეთვალათ იმ არასაკმარისად წარმოდგენილ ჯგუფებში, რომლებიც ამ წესებში იყვნენ ნახსენები. არ მგონია, რომ ამით დიდად წინ წახვედით, თუმცა შეგიძლიათ შემისწოროთ თუ ცდები. მაგრამ შეუძლია DEI-ს, რაც პრაქტიკაში მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ ადამიანს შეიძლება სხვანაირად სჯეროდეს, თეორიულად ისრაელსა და ებრაელებს თეთრ დამთრგუნველებად მიიჩნევს, რაც არის მთავარი მიზეზი იმისა, თუ რატომ მიუბრუნდნენ ამდენი პროგრესული ადამიანი ისრაელს ზურგს. შეუძლია კი სინამდვილეში ებრაელების მიღება, როცა ისინი, ვისაც ეს საკითხი აღელვებს, ებრაელებს დამთრგუნველთა კლასის ნაწილად მიიჩნევენ და ვერ აღიქვამენ მათ როგორც სხვერპლებს. ეს არის იცით, ესეთი გადამწყვეტი კითხვა. ვიცი რომ თქვენ, ჩემი შავი მეგობრები და მოკავშირეები, ფიქრობთ რომ DEI მათთვის წარმოუდგენლად მნიშვნელოვანია და რომ თქვენ მათთვის ეს დიდი პრობლემაა და დიდ ზიანს გრძნობენ. როცა ხედავენ რომ ებრაული ხმები ამბობენ, ყველაფრის მოშორება უნდა, ფიქრობენ. ხოლო ჩვენ რა? თქვენ რას ფიქრობთ? მეორე მხრივ არ ვფიქრობ რომ ისინი ბოლომდე სრულად აცნობიერებენ იმას თუ როგორ. DEI, როგორც შენ აღნიშნე, ფაქტობრივად იქცა იარაღად, რომ დედამიწის ერთ-ერთი ყველაზე მცირე ეთნიკური უმცირესობა გამოეთიშოს, რაც სიგიჟეა. ამიტომ ჩემთვის რთულია წარმოვიდგინო. არსებობს ვერსია, სადაც უნდა გქონდეს ფუნქციური DEI. იცი, სასწავლო პროგრამა ან სოფუმხედველობა, სადაც მრავალფეროვნება და ჩართულობა მოიცავს ებრაელებს, როგორც მრავალფეროვან ეთნიკურ უმცირესობას. რა თქმა უნდა, იცი, როცა გაიგებ ვინ არიან და რა არიან ებრაელები, ისინი ძალიან ბუნებრივად ჯდებიან ესეთ ჩარჩოში. მაგრამ თუ როგორც მსოფლიო, გავაგრძელებთ ებრაელების ვინაობისა და არსის სრულ გაუგებრობას. როგორც დამთრგუნველი დაჩაგრულის ბინარული ნარატივის მეშვეობით. და იცით, ამას ემატება ებრაელების სრულად არასწორი მიჩნევა და გაუგებრობა.
თითქოს ისინი უმეტესად მდიდარი, თეთრკანიანი ევროპელები არიან. რაც არა მხოლოდ არასწორია, არამედ არც კი მცდარად ასახავს მსოფლიოს ებრაელთა უმრავლესობას, რომლებიც თეთრებადაც კი არ აღიქმებიან. რაც ძალიან გამაღიზიანებელია. იცით, ესაა მთავარი პრობლემა. ასე რომ ფიქრობ, თუ მაგალითად ღილაკის ერთი გადართვით შეგვეძლოს ამის შეცვლა და მთელი მსოფლიო იტყო და ანუ ებრაელები სინამდვილეში ის ტომია ისრაელიდან, რომელიც გადაასახლეს და მთელ მსოფლიოში გაფანდეს. და ეხლა იცით, ვიტყოდი რომ ჩვენ გალაპაგოსის ჩიტებს ვგავართ. თითქოს ყველანი სხვადასხვა კუნძულზე განსხვავებულად განვითარდით ევოლუციის გამო. ჩვენ გავიფანტეთ, იცით? ყველანი სხვადასხვა მხარეს მოვხდით. ზოგს უფრო გრძელი ნისკარტი აქვს, ზოგს კი ასეთი კაკლის ჭამა უწევს. იმიტომ რომ იქ გავიზარდეთ და იქ გავიზარდეთ. მაგრამ ყველანი ერთი და იმავე საწყისი ჯგუფიდან ვართ. და ისრაელი, იცით, სადაც ჩვენგან 50%-ზე მეტი ცხოვრობს. არც კი წარმოადგენს უმრავლესობას იმ ხალხისა, ვინც ჩრდილოეთ აფრიკიდან და ახლო აღმოსავლეთიდან არის. ზუსტად. ეს არის საბაზისო ფაქტები. და თუ ეს გასაგები იქნებოდა, მაშინ ეს გავლენას მოახდენდა DEI-ზე. ვფიქრობ, სწორედ ეს არის ის, რაც აკლია. არ ფიქრობ, რომ DEI თავისთავად გამოუსწორებელია და მწყობრიდან გამოსული მექანიზმია. პრობლემა იმაშია, რომ ებრაელებს არასწორად ესმით. და თუ ამას გამოვასწორებთ, ბევრი სხვა რამეც თავის ადგილზე დადგება. ამ საჯარო ებრაულ გზაზე, რომელსაც დაადგი, რა იყო ყველაზე გასაკვირი, რაც შენს კოლეგა არტისტებზე გაიგე და როგორ გამოეხმაურნენ ისინი 7 ოქტომბრის შემდგომ რეალობას და რა იყო ყველაზე დიდი იმედგაცრუება? ეს დიდი კითხვა. მეორე კითხვაზე ჯერ გიპასუხებ, რადგან გონია ეს უფრო მარტივია. გულისხმობ ალბათ ის მაწბილებს ყველაზე მეტად, როცა ადამიანები ამ მომენტში თავიანთ პასუხისგებლობას არ იღებენ. და იცი, ეს მაწუხებს. არ ფიქრობ, რომ დედამიწაზე ყველა მიცი მთის მწვერვალზე უნდა ავიდეს და მეგაფონით იყვიროს ებრაელებზე და დაიცვას ებრაელები. მაგრამ ვფიქრობ, რომ ამ მომენტში ყველას უნდა ჰქონდეს ებრაელების ელჩის როლი საკუთარ ცხოვრებაში და საკუთარ გავლენის სფეროში. და ადამიანებმა უნდა გამოიყენონ თავიანთი უნარები, ვნება და გავლენის სფერო. გამოიყენეთ ეს ვენის დიაგრამა და იცი, სწორედ იქ უნდა მოახდინოთ გავლენა. უბრალოდ ცოტათი იცი, არის პრივილეგიის და სიზარმაცის შეგრძნება, როცა ამ მომენტს სათანადოდ არ პასუხობ და ამბობ, რომ იცი, ამას სხვა მიხედავს. მე იცი, აქ ვიქნები, უბრალოდ ჩუმად ვიქნები და ჩემს საქმეს გავაკეთებ, სანამ სხვები იცი, ჩემს ბრძოლებს ჩემ მაგივრად იბრძვიან. ასე რომ ეს იმედგამაცრუებელია. უბრალოდ ვისურვებდი, რომ უფრო მეტ ადამიანს პირადი პასუხისმგებლობის გრძნობა ჰქონოდა. მაგრამ იცი ეს არის კაცობრიობა, ხო ასეა? ყველა ეპოქაში, ყველა მომენტში ზოგი ადამიანი ამას თავს ართმევს და ზოგი ვერა. ეს უბრალოდ ჩვენი ბუნებაა, როგორც სახეობის. ეს ვნახეთ 30-იან წლებში ყოველ ჯერზე გვინახავს. ახლაც ისევ ხედავთ, მაგრამ იცი, ეს ყოველთვის მტკივნეულია. და რაც შეეხება გაკვირვებას, რა გამაკვირვა? რა, ალბათ გამიკვირდა, არ ვიცი თუ რამე უნდა ვთქვა. შეიძლება იმაზე, რამდენად პოზიტიური იყო ეს, ან იმაზე, რამდენად გაკვირვებულები არიან ადამიანები. ჩემთვის გასაკვირია, რომ ასეთი პოზიტიურობა აღმოჩნდა. ან რამდენად ხშირად ვაკეთებ რამეს, რაც ჩემთვის არა მხოლოდ ბუნებრივია, არამედ სასიამოვნოც. და ვიღაც იტყვის, ეს რა მამაცია. და მე ვფიქრობ ამაზე წამით. რასაც ხვდები ამაში ისაა, რომ შენთვის ეს მამაცობაა, რადგან შენთვის ამაში შიშია. მაგრამ ჩემთვის შიშის გრძნობა არ არსებობს. იმიტომ რომ იცი, მე ბევრად უფრო შემეშინდებოდა ცხოვრება საკუთარი თავის დამალვაში გამეტარებინა, ან სინანული მქონოდა 20 წლის შემდეგ. და რომ უკან მივიხედო, ვიფიქრო, კაცო, მე მშიშ არა ვიყავი. ან იცი, მე უარი ვთქვი ჩემს პასუხისმგებლობაზე. ან ცხოვრობდი ტყუილში იმის შესახებ, ვინ ვიყავი, რომ სხვებს კომფორტულად ეგრძნოთ თავი. ეს ჩემთვის ბევრად უფრო საშიშია, ვიდრე ვიყო ის, ვინც მართლა ვარ, იცი? 24 საათის განმავლობაში ეს ჩემთვის არ არის საშიში. ეს ჩემთვის თავისუფლებაა, ეს ჩემთვის კარგია, ეს ჩემთვის სწორია, ეს ჩემთვის ბუნებრივია. მართლა არ მიგრძნობს ასე და არ ვცდილობ თავი მოვიწონო. ჩემთვის ამაში საერთოდ არ არის სიმამაცის შეგრძნება. ჩემთვის ეს უფრო იმას ნიშნავს, რომ ვშორდები იმას, რაც მაშინებს, რაც იქნებოდა სინანულის განცდა, ან ის შეგრძნება, რომ ფავი იმედგაცრუებული დამჩა, ან ჩემი ოჯახი იმედგაცრუებული დავტოვე. ან არასწორი რამ გავაკეთე იმ მომენტში, როცა სჭირდებოდა პრინციპულობა. ეს ჩემთვის ბევრად უფრო საშიშია. ამიტომ გონია, რომ ალბათ მიგვირს, რატო არ აქვს ყველას ესეთი აზროვნება. დიახ, ამას სრულად ვეთანხმები და საკუთარ თავშიც უპოულობ. დარწმუნებული ვარ, ასეც არის. ვინ არიან ებრაელები, ვისაც ამჟამად ავთოვანებით უყურებ?
ძალიან ბევრი ადამიანი მაძლევს შთაგონებას. მართლა ასეა, რადგან ეხლა ყველას ჩართულობაა საჭირო. შთაგონებას მაძლევს ყველა ებრაელი, ვინც ამ გამოწვევას სათანადოდ პასუხობს. მართლა. ეს იქნება აიოვაში მცხოვრები ჩვეულებრივი ებრაელი, რომელიც 7 ოქტომბრამდე არ იყო ჩართული და ეხლა მაგალითად თავის რაიონში მცხოვრები 10 ებრაელისთვის ებრაულ წიგნის კლუბს აწყობს. ეს ჩემთვის საოცარია და ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ ასე გავივლით ამ პერიოდს, როცა ადამიანები ესეთ რაღაცებს აკეთებენ. მე ვარ ებრაული ფედერაციის ეროვნული ახალგაზრდა ლიდერების კაბინეტის წევრი, რომელიც მთელი ქვეყნის მასშტაბით 30-40 წლის დაახლოებით 400 ებრაელს აერთიანებს. და ძალიან შთაგონებული ვარ ჩემი ჯგუფის წევრებით ამ ორგანიზაციაში. დაიცით, მე ერთ-ერთი ძალიან მცირეთაგანი ვარ, ვინც სინამდვილეში თავის ძირითად საქმიანობაში ებრაულ სფეროში პროფესიონალურად მუშაობს. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც აქვთ ჩვეულებრივი სამუშაოები და სხვა საქმეები, მაგრამ ამ მომენტში იღებენ პასუხისმგებლობას. ისინი სურთ იყვნენ ორგანიზაციის ნაწილი, რომელიც მხარს უჭერს ებრაულ ცხოვრებას, სადაც იღებენ ლიდერულ როლებს, ერთვებიან თავიანთ საზოგადოებაში და თავიანთ ებრაულობაში. ეს ჩემთვის ნამდვილად შთამაგონებელია. ასე რომ სინამდვილეში ნებისმიერი ადამიანი ნებისმიერ დონეზე, როგორიც არ უნდა იყოს შენი მიკროფონი, დიდი მიკროფონებიც მაძლევს შთაგონებას და პატარა მიკროფონებიც. ეს უბრალოდ ის ადამიანები არიან, ვინც ამბობს ჰინანი. ეს არის ის, რაც მაძლევს შთაგონებას. კარგი შენიშვნა. და ეს კარგი მომენტია, რომ დავასრულოთ. იონა, დიდი მადლობა, რომ დღეს შემოგვიერთდი. როგორ შეუძლიათ ჩვენს მაყურებლებსა და მსმენელებს, რომ გამოყვნენ თქვენს საქმიანობას და უყურონ ან მოусმინონ თქვენს პოდკასტს? მადლობა კითხვისთვის. Being Jewish with Jonah Platt შეგიძლიათ იპოვოთ ყველა თქვენს საყვარელ პოდკასტ პლატფორმაზე, Apple-ზე, Spotify-ზე, Amazon-ზე. ასევე ვართ YouTube-ზეც. ასევე ვართ ტელევიზიაზე, ებრაული მაუთვებლობის სერვისზე. ეთერში გავდივართ ხუთშაბათს საღამოს prime time-ში და შემდეგ განმეორებით გადის შაბათ-კვირას. ეს ინფორმაცია ჩვენს ვებგვერდზეცაა, beingJewishpodcast.com. და შეგიძლიათ გამომკევით ყველა სოციალურ ქსელში Jonah Platt-ის ან Being Jewish Podcasts-ის ანგარიშზე. ძალიან კარგია. ასევე გვინდა მადლობა გადაუხადოთ ჩვენს აუდიტორიას. გთხოვთ, არ დაგავიწყდეთ ხოლო დღე მოусმინოთ Jonathan Tobin-Day Daily Editions, რომელსაც შეგიძლიათ მოусმინოთ ყველგან, სადაც პოდკასტებს უსმენთ. და არ აქვს მნიშვნელობა, რომელ პლატფორმაზე გვისმენთ, ან თუ პირდაპირ შეგვიყურებთ Facebook-ზე, X-ზე, JNS-ის YouTube არხზე, გთხოვთ, მოიწონეთ და გამოიწერეთ JNS. დააჭირეთ ზარ შეტყობინებებისთვის და დაგვიტოვეთ კარგი შეფასებები. გთხოვთ, მოგწერეთ მისამართზე thinktwice@jns.org და გვაცნობეთ, სად უსმენთ ან უყურებთ გადაცემას და რას ფიქრობთ მასზე. და გახსოვდეთ, განაგრძეთ კითხვა და საკუთარი აზრის ფორმირება. შევხვდებით მომავალ კვირას.